ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჰააგის პროკურორმა მთლიანად აგვისტოს ომის სიტუაციაზე მოითხოვა ნებართვა ჰააგის მოსამართლისგან, რომ ჩაატაროს გამოძიება აგვისტო-სექტემბერი ოქტომბრის პერიოდზე. მთლიანად აგვისტოს ომის სიტუაციაზე არის მოთხოვნილი გამოძიების ნებართვა. ეს მნიშვნელოვანია საქართველოსთვის და ჩვენთვის, რადგან ჩვენ მხოლოდ ეთნიკურ წმენდაზე არ გავაკეთებთ აქცენტს. ჩვენთვის რა თქმა უნდა მთავარია, რომ ეთნიკური წმენდის ნაწილი, სადაც როგორც თავად პროკურორი ამბობს, დღეს სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე 75%-ით არის შემცირებული ეთნიკური ქართველების რიცხვი, ამას ჩვენ შევძლებთ დავამტკიცოთ და ამაზე ვიმუშავებთ, რომ ქართველების ეთნოწმენდა ჩატარდა. მაგრამ ჩვენ ასევე ვიმუშავებთ იმაზე, რომ ყველა ის ეთნიკურად ქართველი ადამიანი იქნებოდა ეს სამოქალაქო პირი თუ ჩვენი სამხედრო, რომლებიც იქნენ ნაწამები, ამაზეც ჩატარდეს გამოძიება. ჩვენ ბოლომდე დავიცავთ ქართულ ინტერესს ამ საქმეში და ძალიან კარგია, რომ რომელიმე ერთი ან ორი მიმართულება კი არ გადაეცა გამოძიებისთვის, არამედ მთლიანად აგვისტოს ომის სიტუაცია. ჩვენ გავეცანით პროკურორის შუამდგომლობას, რომელიც 160 გვერდისაგან შედგება და გამოვიყენებთ იმ პროცედურულ უფლებებს, რაც გვაქვს რეგლამენტით მონიჭებული და შესაძლებელს წარვადგენთ, რომ გამოძიების სხვადასხვა მიმართულებიც იყოს პირველივე დღიდანვე პრიორიტეტული, მათ შორის მაგალითად ქართველი სამხედროების წამება. ჩვენ გვაქვს ვალდებულება მათთან ვითანამშრომლოთ, ამიტომაც როდესაც ქალბატონი ჰააგის პროკურორი ჩამოვა ხვალ საქართველოში, ზეგ იუსტიციის სამინისტრო, როგორც მხარე საქართველოს მთავარ პროკურატურასთან ერთად ჩვენ მას შევხვდებით პარასკევს დილით და განვიხილავთ სწორედ ამ საკითხებს. ჩვენ 2008 წლის აგვისტოდან საქართველომ დავკითხეთ 6000 მოწმე და ჩავატარეთ 200-ზე მეტი საგამოძიებო მოქმედება. ბოლო თვეების მანძილზე 1000 მოწმეა დაკითხული მხოლოდ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე, თუ არა ყველაზე მასშტაბური გამოძიება, რაც კი საქართველოს პროკურატურის ისტორიაში ჩატარებულა და ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს მასალები მთლიანად გადავცეთ ჰააგის პროკურორს, რათა მას არ მოუწიოს ხელმეორედ ჩაატაროს ის ქმედებები, რაც უკვე ჩატარდა. ჩვენი მთავარი ხარვეზი არის ის, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ხელი არ მიგვიწვდება და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჰააგის პროკურორს შეეძლება საგამოძიებო მოქმედებები ჩაატაროს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ამისთვის ჩვენ ყველაფერში შევუწყობთ მას ხელს, რადგან დამტკიცდეს ის, რაც არის მომხდარი. ქართველთა ეთნიკური წმენდა, სამხედროების წამება და ძალიან ბევრი სხვა დანაშაული, რომელიც ოკუპანტმა სახელმწიფომ ჩვენს ტერიტორიაზე, საქართველოს ტერიტორიაზე, მათ შორის სამხრეთ ოსეთში განახორციელა.